გამშვით. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ დაუბრუნდით მაპატიეთ ნათინ. დაგაჯექი ტექსტზე უკაცრავად რა. საერთოდ არ მიფიქრია მაგაზე. და აგერ ღვება თვალსა და ხელშუა პროდუქტი, რომელიც არ ვიცი სახში როგორ გავყინო. რატო მეჭუბები? არ მეჭუბები, მოგი ბოდიში. ჩემო საყვარელო, ჩვენ მარიამ ჩაჩუასთან ერთად გავიგეთ, როგორ უნდა ავარჩიოთ გაყინული პროდუქტი, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ეტიკეტზე და როგორ მომამზადოთ სწორად. თუმცა ახლა ჩვენ გვინდა რომ პროდუქტის გაყინვაზე ვისაუბროთ თქვენ სახლის პირობებში, ჩვენ თავად როგორ შეგვიძლია ეს გამახორციელოთ სწორი მეთოდიკით და თანაც რაღაც გაყინულ პროდუქტებს ვიყიდლობთ ხოლმე, მაინც როგორ უნდა გამოიყურებოთ ეს ის სამბავიც არ დაგჭირს ყურადღებათ მარიამ ჩაჩუამ ყვა ეთერშიც გვიერთდება. დილამშვიდობის, დილამშვიდობის მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბრობთ როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ ყველა ეჭვის თვალით უყურებს თან ნახევარ ფაბრიკატებს. გაყინულებსაც და ფლად უსაფუძვლოც არ არის, იმიტომ რომ ძირითადად გატარებული ხორცისგან გაკეთებულ პროდუქტებს ხვდებით ხოლმე ბაზარზე, ყველაზე მეტად მოხმარებადი ეს პროდუქტებია და უნდა ვიცოდეთ რომ ფარშის და გატარებული ხორცის შენახვის ვადრა ძალიან მცირე და ძალიან საფრთხეა. აი, ყველაზე მეტად სარისკო არის გატარებული ხორცი და ფარში. ამიტომაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ მისი შენახვის ვადა საკმაოდ მცირეა. ვიცით, რომ 6 საათია სულ რაღაც. ამიტომაც სახლის პირობებშიც, როდესაც ვაკეთებთ, აი, სწრაფად უნდა გავაკეთოთ ჩვენი საქმე და სწრაფად უნდა გავყინოთ. აი, ამ შემთხვევაში ახლა კარგად ჩანს, რომ ტემპერატურული რეჟიმი დარღვეულია, შეწებებულია ერთმანეთზე, ეს ასე არ უნდა იყოს. ესე იგი, ის ან არასწორად გაიყინა თავის დროზე, ან შემდეგ ტემპერატურის რეჟიმი დაირღვა, რაც ნამდვილად ძალიან გააფუჭა, ესეთ პროდუქტი არ უნდა მოვიხმაროთ, იმიტომ რომ როგორც თქვი, გატარებული ხორცი ძალიან რისკი შემცველია და მის ერთადერთი რა დრო მაქვს, ნახე, შევიძინე სიტყვაზე მარკეტში და საცობებია სასთან ვერ მოახერხე, სადღაც რა დრო მაქვს რომ შევიძენიდან გაყინვამდე. ეს საყინულის შეგდება მე. ხაჩნია, ჩიკო, ზაფხულია, ზამთარია, მანქანაში როგორი პირობები გუკა. თუ საათნახევარი დაგვჭირდა სახლში მისასვლელად და ზაფხულია, მაშინ აუცილებლად აი ესეთ შედეგს მივიღებ და თუ თქვათ ყინულია, ყინულში არის, ასე ვთქვათ, გაყინული არის კარგად და მანქანაში ციცხი არა გვაქვს, აი დაახლოებით საათნახევარიც 2 საათი საკმარისია დრო არის მისთვის საყინულის მოთვლის. დიახ. ეხლა რაც შეეხება სახლის პირობებს. დიახ. ძალიან კარგი იქნება თუ ხორცი იქნება ეს თუ თევზი თუ სხვა პროდუქტი, ჯერ გავაციებთ მაცივარში და ამის შემდეგ გავყინავთ. იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ტექსტურა უფრო კარგად ნარჩუნდება და ორგანოლეპტიკური მახასიათებლები და არ ფუჭდება. ანუ რა პროდუქტებს ეხება ეს ჯერ მაცივარში გაცილებით? საერთოდ ყველაფერი იყი. აი, უმრავლესობა პროდუქტები, მათ შორის ხილი იყინება, ხილი მეტი ვერ მოიყინება. ხილი იყინება, ხო, ყველაფერი. ჩვენ თვითონ რო გავაკეთებთ. ერთადერთი უნდა მოვერიდოთ გაყინვას, ეს არის კვერცხი. რომელიც არ არის მისთვის შეწონილი, თუმცა კვერცხის ცილა საკმაოდ ითხანსლებს მხოლოდ ცილა რო გავყინოთ. ხილი ბოსტნაული თავისუფლად ერთადერთი თუ მაღალი შემცველობა აქვს. წყლის ასეთ პროდუქტების გაყინვას უნდა მოვერთოთ, მაგალითად არაჟანი არ იყინება. მაგალითად არ იყინება როგორ ვიცი, კარტოფილი ვთქვათ, ანუ თულად დეფორმირდება უბრალოდ ამის თქმამდე. თორე დანარჩენი ყველაფერი და თან გარდა ამის არ უნდა გვეშინოდეს ვიტამინების დაკარგვისა, იმიტომ რომ გაყინვა როგორც ვიცით აჩერებს სასიცოცხლო მაჩვენებლებს. და FDA-ს ჩატარებული კვლევების მიხედვით ძალიან მცირე სხვაობა არის მათ შორის ხორც პროდუქტებისა. ასე რომ თავისუფლად შეგვიძლია გავყინოთ ნებისმიერი პროდუქტი, შემდეგ მოვიხმაროთ და დარწმუნებულები ვიყოთ, რომ სასარგებლო ნივთიერებებს კვლავ მივიღებთ. როგორც ხილზე, ასე ბოსტნაულზე. ხოლმე მცირე ვიტამინების რაოდენობისა, აი მაგალითად C ვიტამინი 20% დაკლდება, მაგრამ A ვიტამინი საკმაოდ გამძლეა და დიდი რაოდენობით ნარჩუნდება. ასე რომ ეს ძალიან კარგია. აი ეს პროდუქტები ახლა რომელიც შენს მაგიდასაც არის, ამას ხშირად ვამზადებთ ხოლმე სახლში შევყინავთ. ეს ძალიან კარგია. ბავშვებს უცებ მოუხარშავთ ან ოჯახის ნებისმიერ წევრს, ხო? რა ვადით შეიძლება მათი შენახვა საყინულეში? 90 დღე. 90 დღის გამოვლენა. აი, სავსებით მიღებული ფორმა, დიახ. პირველი ეტაპი, როგორც ვთქვა, უმჯობესია თუ ჯერ გავაციებთ, ხო, ხორც შეეხება, თორე ნახევარ ფაბრიკატები ცომიანი რაც არის, მაშინვე უნდა გავყინოთ, რომ ერთმანეთს არ შეეწებოს. ესე იგი, ხორცი რომ დავამზადეთ ფარში, აი ამათთვის, ჯერ მასალას შევდებთ, რა ვადით? მათ ფარში შენახვის 6 საათი არის მაქსიმუმ. ხო ვიცით? სანამ ანუ თუ ფარშის გაყინვა გვინდა თქვა კატლეტებს ვამზადებთ და მაშინ 1 საათი მაცივარში გავაჩერო და შემდეგ გავყინოთ უმჯობესია. არც ფორმას დაკარგავს და ასე უკეთეს გაიყინება. მეორე, რაც მნიშვნელოვანი ეტაპია. ჯობია რომ ულუფებად მოვამზადოთ, აი და ულუფებად გავყინოთ. მაგალითად ფარშის გაყინვა გვინდა მთლიანად 1 კილო იანსკინუ გავყინავთ. დავანაწევოთ, იმიტომ რომ მე იგივე ის პორცია გამოგვადგება რომ მთლიანად არ გავალღოთ, კიდე არ დავშალოთ და კიდე არ შევყინოთ. მართალი ხართ, იმიტომ რომ ორჯერ
გაყინვა არ არის მისთან შეტანილი კი პირიქით დაუშვებელიც არის მითუდეს ფარშზე როცა არის საუბარი. ამიტომაც უმჯობესია თუ გატარებულ ხორცს ულუფებად გავყინავთ და უმჯობესია ფარშის ანუ შეზავებული გატარებული ხორცის გაყინვა, იმიტომ რომ მარილი და სხვადასხვა სუნელები ბუნებრივ კონსერვატის როლს თამაშობენ ამ შემთხვევაში, ულუფებად პარკებში გავყინოთ, ეს ძალიან კარგი ფორმა. კომპაქტურად მოვაწყოთ საყინულეში, იმიტომ რომ ცირკულაციისთვის ადგილი დაუტოვოთ საყინულს და ესეც მნიშვნელოვანია. და ეტიკეტირება ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანია, აი მაგალითად ახლა ჩვენ ამზადეთ ხორციანი გლინები, ესეც პარკები, ვიცით ჩვენ გვისაუბრია ამ თემაზე, ძალიან კარგად გამოიყენება. ბაკუმს რაც ქმნის. მაქსიმალურად ამოვიღოთ ჰაერი მისგან. ესეც მნიშვნელოვანია. და დავაწეროთ თარიღი. 23 თებერვალი შევყინე, ანუ 23 თებერვალი და რა სახეობა ხორცის ბლინი, იმიტომ რომ რა გვერეს და გაყინვას და თავიდან ხელახლა გალღობა გაყინვის პროცესი რომ ავერიდო თავიდან მარკირება ძალიან კარგი საშუალება. კონტეინერებში გაყინოს უმჯობესია ესეთ პარკებში გავყინოთ და ჰაერი ბოლომდე ამოვიღოთ, ასე ნაკლებ ადგილსაც დაიკავებს მაცივარში. კი ბატონო. ანუ ფაროებზე რას დავდებთ ერთად აღნიშნულობა გაყინვის დროს? არა, გაყინვის დროს არა, თუ რომ მოხდეს ეს პრობლემა არ არის. მაინც რა თქმა უნდა იზოლირებული ჯობია, იმიტომ რომ ვიცით რომ ხორცი მალფუჭებადი პროდუქტი და ცხოველური წარმოშობის პროდუქტი იზოლირებულად უნდა იყოს ყოველთვის. რამდენიმე თაროა ხო საყინულში, ამიტომ უმჯობესია ერთი თარო დავუთმოთ ხისა და ბოსტნაურს და შემდეგ კი რა ჯვარედინი დაბინძურება თავიდან ავერიდოთ. და კიდევ ერთი რჩევა, რაც მინდა მიცოთ ჩვენს მოყვარებელს, ნუ მოვამზადებთ მიკროტალღურ ღუმელში, აი მაგალითად ისეთი პროდუქტი გავყინეთ, რომელიც შესაძლოა უბრალოდ გავაცხელოთ და ისე მოიხმაროთ. ხორციანი ბლინების ვიცით რომ ხანდახან უკვე გამზადებულ ფარშს შეგთავსი აქვს და მიკროტალღურ ღუმელში არ გამოგვა კება მისი მომზადება, იმიტომ რომ გალღობა შეიძლება. აი მიკროტალღურ ღუმელი ყველაზე კარგი ისთვისაც არის, ეს არის გალღობა, იმიტომ რომ გალღობული პროდუქტი ხომ უნდა მოვამზადოთ, მე თერმოთ ხომ უნდა დავამუშავოთ, ამიტომ ის მიკრობიოლოგიური საფრთხე უკვე განეიტრალებულია, ასე ვთქვათ. ამიტომ მოვამზადოთ ღუმელში, ძალიან კარგი იქნება და ჩოულებრივ გასქურაზე და არა მიკროტალღურ ღუმელში. ძალიან დიდი მადლობა მარიამ. თითქოს ყველაფერი ვიცით, მაგრამ აღმოჩნდება მარიამთან საუბრის მე რაღაცები არ გვწოდნია და კარგია რომ არსებობს მარიამი, რომელიც ასე გაგოიახლებს ამ ცოდნებს სახლში, როგორ ვიყოს უსაფრთხო ჩვენი კვება.